ჩვენ გული და სულით მივესალმებით ყველა ბრენდს, რომელიც საქართველოში შემოდის და თვლის, რომ იქნება წარმატებული, თუმცა ღირს აღნიშნოთ, რომ ნაყინის ბიზნესი და ინდუსტრია საქართველოში საკმაოდ მძლავრი ადგილობრივი წარმოებით არის წარმოდგენილი, რომელიც სამწუხაროდ მსგავსად ეკონომიკის სხვა ინდუსტრიებისა ძირითადად იმპორტირებულ ნედლეულზეა დამოკიდებული, რაც მსგავსად ჩვენი ეკონომიკის სხვა დარგებისა მას ერთგვარად რაღაც კვაზი ადგილობრივ წარმოებად აქცევს. თუმცა ნაყინის ბაზრის ქართველი, ანუ ადგილობრივი მწარმოებლები ალბათ მაინც ყველაზე ანგარიშ გასაწევი მონაწილენი არიან ნაყინის საკმაოდ კონკურენტული, მე ვიტყობდი მზაფრად კონკურენტული ბაზრისა. ქართველი მწარმოებლების მრავალწლიანი ოპერირების ტრადიცია და აგერ გაზაფხულის დადგომაც გახდა ინტერესის საგანი ჩვენთვის, რომ მოგვეკითხა ნაყინის ინდუსტრიაში არსებული და შექმნილი ვითარება, რაზეც გთავაზობთ Forbes Query-ის მორიგ ინდუსტრიულ მიმოხილვას. ათიანი წლების ყველაზე თკბილი გემო. ამერიკული ნაყინის ბრენდი Baskin Robbins-ი საქართველოში დაბრუნდა. პრემიუმ კლასის ბრენდის ფრანჩაიზის სამი ახალი ქართველი მეწილის ბიზნეს გეგმა ამბიციურია. პირველი ფილიალი უკვე გახსნეს და კიდევ სამი ობიექტის გახსნას აანონსებენ. თბილისის შემდეგ Baskin Robbins-ი საქართველოს რეგიონებშიც გამოჩნდება. მისი ნაყინები მსოფლიო ათეულში შედის. 2018 წელს კომპანიის შემოსავალმა $12 მილიონი შეადგინა. 31 დღე, 31 ახალი გემო. ასე იშიფრება ბრენდის ლოგო. Საქართველოში ბრენდის მფლობელი კომპანიის B&R Georgia-ს თანადაფუძნებელი ამბობს, რომ სოფლიო ბრენდი საქართველოში შემოყვანისა და ფილიალების ამოქმედებისთვის კომპანია €1 მილიონი ინვესტიცია განახორციელა. ბაზარსაკლია ახალი გემოები და ფერები. ასეთია დაბრუნების მთავარი მიზეზის რამდენიმე სიტყვიანი ახსნაც. კომპანია 3 წლის თავზე 20 ობიექტით ოპერირებას და ჯამში 100 ადამიანის დასაქმებას გეგმავს. მაისის ბოლოდან კი ბრენდირებული ნაყინის რეალიზაცია დიდ სავაჭრო ქსელებშიც მოხდება. Tu ratom gadauțpitat 20 წლის შემდეგ ბრენდის დაბრუნება, ეს არის ჩვენს ბაზარზე პრემიუმ ნაყინზე დიდი მოთხოვნა, რომელიც აქამდე არ არსებობდა. ამიტომ გჯერა, რომ მომხმარებელს, რომელსაც ჩვენ შევთავაზებთ ჩვენ პრემიუმ ნაყინს, იქნება წარმატებული ჩვენს ბაზარზე. ბაზარზე კონკურენცია იზრდება. ახალი ბრენდები ახალი ამბიციებით შემოდიან. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ქართული ბაზარი ძირითადად ადგილობრივი წარმოების ნაყინით არის გაჯერებული. ამას კი მსხვილი კომპანიებიც მრავალწლიანი ოპერირებას ადასტურებს. წარმოებლები უმკლავდებიან ცვალებად ბიზნეს გარემოს და სეზონურობასაც არ უშინდებიან. 13 წლის წინ გახსნილი, დღეს უკვე ყველასთვის გამორჩეული ქართული ბრენდი ლუკა პოლარე წარმოდგენილია როგორც დედაქალაქში, ასევე საქართველოს დიდ ქალაქებშიც. პანდემიას არ უშინდებიან და მიუხედავად ამისა, გაფართოებას გეგმავენ და წელს კიდევ ორ ობიექტს დაამატებენ. 2020 წელი მოგების გარეშე დახურეს, თუმცა მიაჩნიათ, რომ მიმდინარე წელს მოგებაზე საუბარი თამამად შესაძლებელია. პანდემიამდე 2019 წელს კომპანიის შემოსავალი $7,900,000 იყო. ჩვენ ნედლეული, რომელსაც შევიწენ ადგილობრივ და უცხოეთის ბაზარზე, ფაქტიურად ყველა გაგვიწვირდა. აქედან გამომდინარე, იძულებული ვიყავით სამწუხაროდ, რომ გადაგვეხედა ფასებისთვის და მომატებული ფასებით ვიწყებთ სეზონს. რაც შეეხება სამომავლო პროგნოზს, ჩვენ როდესაც ფასს უმატებთ, გვინდა რომ შევინარჩუნოთ გრძელვადიანად, იმიტომ რომ ეს არ დააწყეს ჩვენ სტუმარს და მომხმარებელს დამატებით ძალიან დიდ ტვირთად, თუმცა ამის პროგნოზირება ამ ეტაპზე არ შეგვიძლია. ფასები გასულ წელთან შედარებით 12-15% გაიზარდა თოლიაშიც, რომლის შემოსავალმაც 2019 წელს $43,767,661 შეადგინა. კომპანია 1995 წლიდან ნაყინის ინდუსტრიის ერთ-ერთი მსხვილი მოთამაშეა და გათვლილია როგორც საშუალო, ასევე დაბალ შემოსავლიან მომხმარებლებზე. ასორტიმენტი ფართოა. გასულ წელთან შედარებით ნაყინის გაყიდვები 10% გაიზარდა, ხოლო სანაყინეების ქსელში საკარანტინო შეზღუდვებიდან გამომდინარე დაახლოებით 7%-იანი კლება ფიქსირდება. თოლიაში დღეს ბიზნესისთვის ხელის შემშლელ ფაქტორებზე საუბრობენ. Ადი პრობლემა არის თვითღირებულებების და ჩვენს პროდუქციაზე, რაც ვახსენეთ, ხო? ეს კიდე გამეორდები გამოიწვია დაუფასურებამ ლარის და ასევე გამოიწვია ის ნედლეული, რომელზეც ჩვენ ძირითადად ვარ დამოკიდებული და რისგანაც იქნება ნაყინი, ხო, ასე ვთქვათ, თვითონ აი ეს ნედლეულიც გაძვირდა.
anu kholot kusmari mokveda nedleulis damats mokveda da esa qvelaze mishnolovani kheli shemsheli faktori tes dreshobit ra sanaqineebis kselze tu visaubit aik kheli shemsheli aris es regulatsiebit tuntsa nu isit kusmis ro am regulatsiebs ver gavekseb da ასევე ნაყინის მწარმოებელი და სერიოზული მოთამაშია ბრენდი ბარამბო, რომელიც ბაზარს ნაყინით 2011 წლიდან ამარაგებს. Არც პანდემიურ 2020 წელს უჩივიან განსაკუთრებულად. ცხადია გაჩერებული ტურიზმის გამო ბიზნესის მოვლდინების დაკორექტირდა. Რაც შეეხება ნაყინის დასამზადებლად საჭირო ნედლეულს, ის სრულად იმპორტირებულია და ამის მიზეზებსაც შეიტყობთ. წარმოებები არ არის საქართველოში. Მაგალითად, შესაძლებელი ძის წარმოება, რომელიც უზრუნველყოფს ქარხნის პარამეტრებს ჩარჯდება საქართველოს პარამეტრებში, ისეთი მსგავსი პროდუქტი საქართველოს ბაზარზე წარმოებას არ აქვს. თორემ დიდი სიამოვნებით შევისრულებით საქართველოს მომხმარებლებისგან ამ პროდუქტს. გაზაფხულდა და ნაყინის სეზონის დადგომასთან ერთად კომპანიების მოულოდნელობის პოზიტიურია. ქვეყანაში შექმნილი არასტაბილური ბიზნეს გარემო აფიქრებთ, თუმცა ეს არ უკარგავთ ნაყინის მწარმოებლებს და იმპორტიორებს მოტივაციას, რომ ბიზნესის გაფართოვებაზე საკმაოდ მცირე ქართულ ბაზარზე იფიქრონ. ინდუსტრია სეზონს ახალი ფილიალებით, გემოებით, ბრენდებით და გაუმჯობესებული შემოსავლების მოულოდნელობით ხდება. ყველაფერი ბიზნესზე და ეკონომიკაზე. გამოიწერეთ BMG. Subscribe.